საქართველოს ევროპულ მომავალზე ისაუბრა ევროკავშირის ელჩმა კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღის აღსანიშნად გავრცელებულ ვიდეო მიმართვაშიც. პაულ ჰერჩინსკიმ აღნიშნა, რომ ევროკომისიის ისტორიული რეკომენდაცია საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით საქართველოს წინსვლას ადასტურებს. ჰერჩინსკიმ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ევროკავშირი საქართველოს ძლიერი მხარდამჭერია. Დღეს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებული გაეროს კონვენციის მიღებიდან მე-20 წლის თავს აღნიშნავთ. Ეს მსოფლიოში პირველი და ერთადერთი იურიდიულად სავალდებულო ანტიკორუფციული ინსტრუმენტია. Კორუფცია ყველა ქვეყანას ეხება, ის ძირს უთხრის დემოკრატიულ ინსტიტუტებს და კანონის უზენაესობას, ანელებს ეკონომიკურ განვითარებას და ზრდის არასტაბილურობას. Კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის დღის აღნიშვნა შეგვახსენებს ამ გამოწვევების არსებობას და მათ გადასაჭრელად გაწეულ ძალისხმევას. საქართველო ამ ძალისხმევის ნაწილია. Eurocomisiei istoriului recomandăția să cartolos tuis candidatii statusis minice bisesaheb corupție istina audeg brzolis cutchit să cartolos tins suasadas tureps. Anticorupție uli biureșec nada de oligarchizații samok medogeg mișe mușaueba am tins suis nacilia magram gasakete beligerki de ubeuriga. Corupția stam brzolis gazliere be eurocavșiris capartoebis procesis umnișnelovanesi componentia de sa cartolos mier eurocavșir și gazeurianebis gazega de sadmeli schrana bigida neerterti. Eurocavșiri guerci Udgas, საქართველოს რათა კანონის უზენაესობის პრინციპებისა და სტანდარტების პატივისცემა და დაცვა უზრუნველყოს. Ერთად გავაგრძელოთ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა.